1518 წელს რაც მოხდა ის იყო რომ ყვარყვარე ათაბაგი ყიზილბაშებს ქართლში შემოუწვა სამცხის გზით. დავით ქართლის მეფემ შვიდობაზე ვაჭრობდა მათ სარდალთან, როცა კახელებმა დრო იხელთეს და ლევან ბატონიშვილი კახეთის მეფეთ აკურთხეს. დავით ქართლის მეფე 1518 წელს სოფელ მაღაროსთან მომხდარ ბრძოლაში ლევან კახთა მეფესთან დამარცხდა. მაგრამ დამარცხებას არ შერიგებია. აქეთ ბაგრატ მუხარამ ბატონმა დაიწყო ქუძე კაცის შეკრება იქეთ თაყა ამილახვარმა. მოკლედ ასეთი საომარი სამზადისი იყო ქართლში, როცა სამცხის გავლით ქართლში მამია გურიელი შემოვიდა აზნაურთა კავალერიით. საომარად გამზადებულ ქართლში შემოსვლას მაშინ კარგი ვაჟკაცობა უნდოდა. დავით მეფე სოფელ მუხისთან გადაეღობა მცირე რიცხოვანი ლაშქრით მამია გურიელს. მამია გურიელი და დავით ქართლის მეფე სოფელ მოხისთან შეხვდნენ ერთმანეთს. მცირე კონფლიქტის შემდეგ დავით მეფემ თბილისისკენ დაიხია უკან. ქართლში ძმათა მკვლელი ომი გორდებოდა. სოფელ მოხისთან კონფლიქტის შემდეგ დავით მეფე ნიჩბისის ციხეში დადგა. ბაგრატ მუხრან ბატონმა და თაყა ამილახვარმა მთელი ზემო ქართლი და ქსანარაგვი ჭადიჯვარში დააყენეს. მამია გურიელმა გორისკენ გადმოინაცვლა. ყველაზე საგანგაშო მაინც ის იყო, რომ ქართლში ლევან კახთა მეფე შემოვიდა თავისი მხედრობით და თავის ასიმამროს მამია გურიელს შეუერთდა. თითქოს სამოქალაქო ომი გარდაუვალი იყო, მაგრამ მოულოდნელად ნიჩბისში დავით ქართლის მეფესთან გურიელის ელჩები გამოცხადდნენ და ატირება ითხოვეს. ნიჩბისის ციხე დარბაზი 1518 წელი. საქმეც ისაა, რომ ყველაფერ ამას უკან ბაგრატ მეფე დგას. ჭკვიანი იმერელია. გურიელმაც მშვენივრად შეასრულა, რაც დავალებული ჰქონდა. რა ამბავია? ბაგრატ მუხრან ბატონი მობრძანდა. ამილახვარი? ამილახვარი არა მეფეო, ბაგრატ შვილი ახლავს. მიდი მიეგებე. ეცი ხოვნეებს უბრძანე იფხიზლონ. კარი ორმაგად ჩარაზონ და მცველა თვითონ ციხის თავი დადგეს. შეხომ არ ვიცით რა მოხდება. იმრიზება ახლა ბაგრატი ლევანთან შერიგებაზე. არა და. ევრი იბრძოლა კახეთის შემოერთებისათვის. სხვა გზა რომ არ არის. შვიდობა აკაურობას. შვიდობა არ მოგვიშალოს ხოლმე. კარგი მიყევხარ ძმის სულო. ეხად კი გაგასრო გურიელის მოსხო.
რა უგურია? ოხისთან ბრძოლა მე არ დამიწყია. თქვენ შემომიდიეთ და მეც დაგვდით. ას არ მოვიდგენდი მეფე თუ დაგვისხმებოდა თავს თუ არა. ომს რავა შეუბედავდიო. მაგას რავა ვიკადრებდიო. ორა მელაკუდა. კარტში იმიტომ დაგმოვედი რომ ლევანთან შემერიგებინეთო. ახლა ერთმანეთის ჭამის დრო არ არის. შაჰი და სულთანი კარს გვადგანან ქართველებს. რა გადაწყვეტე მეთო? გურიელი და ლევანი ამხელ ამხედრობით ქართში გვიდგანან. ახლა რომ შეუდიოთ. იქიდან ყარყვარე წამოიშველება მესხეთის ლაშქრით. და ბოლოს შეიძლება ბაგრატი შემოგვიواردეს იმერეთიდან. ვერ გავუძლებ. წაგულე გავ. ახლა შერიგება შობს ლევანთან. კახეთისათვის უმს გააგრძელებდა კაცო. მაგრამ ცუდი ამბები მომიტანეს ირანიდან ჩემავაჭრებმა. რა ამბები? ოსმალეთს ირანთან საბრძოლველად აცალია ჯერ. ისმაილ შაჰმა კარგად იცის ეს. უნდა რომ დრო მოიგოს. ყვარყვარე ათაბაგი ემსახურება ძახლივით. კახეთს მშვიდობიანად დაიმორჩილებს. მაგრამ ქართლი. ქართლი ხავს გაჩხერილი ყელში. ისინია ოსმალებს არ მივემხროთ. იცის. თავისუფალი ქართლი. მის დაკრულზე არ იცეკვებს. ოსმალეთთან ომი დღეს თუ ხვალ შახს უეჭველად მოუწევს. ხოდა თავი თუ მოუხარეთ სისხლად დაგუჭდება. ხარკს გაუძლებს ქვეყანა, მაგრამ შაჰი ოსმალეთთან ომს მოგთხოვს. სხვის ომში აზნაურებია მოგვიწყდება. თუ სისხლის ღვრაა, საჩვენო დავუღავთ. მოგვიწევს. შაჰი მალე შემოგვესება. ამას აღარც ყიზილბაში ამირები მალავენ თურმე. ამირები კი არა. თვითონ შაჰი მიკრო. შაჰის წერილი. ო. ყვარყვარემ ყველაფერი ჩაუკაკო. თბილისში სულთნის ჯაშუში ყავს და ბაქოში უპირებს გამგზავრებას დავით მეფეო. სახელიც კი ვისერა. აჰმედი ქვია. ჩვენი და სულთნის ურთიერთობაზე ყველაფერი იცის შაჰმა ყვარყვარისგან. რა ომერე? რა მინდა ისმაილ? ეგ ჯაშუში გამომიგზავნით, თორემ შემოგესმით და ქვას ქვაზე არ დავდოთ. მაინცა და მაინც ცოცხალი მჭირდებაო ის ჯაშუში? ცოცხალი ან მკვდარიო, მან დასწერია ყველაფერი. უსმალო სტამბოლში უნდა დავაბრუნო. სულთნის გადამტერება არ ივარებს. და ვინ უნდა გაგზავნოს შენს? სანამ ჯაშუს გაამგზავრებენ, ტანისამოსი გახადო.
ის თანსაცმელს და მოჭრილ თავს გაუგზავნით შარს. და ვის მოჭრილ თავს გაუგზავნით შარს? მოჭრილ თავს ვიშოვით. Magat ertmanet içama. Çüe, arz mıcvadi da uzvat, arz şampuri. Akla magat şiaxta. İseti dur modis. Kapıcık yedirebi. İsmail'i kartvelebs ratkma unda arendoboda. Amitom gavlenis gasamtkitseblat kartli sixeebshi qizilbashuri garnizonebis chasma gadaqvita. Shahs drotskhels uqobda. 1520 cels misi dauzinebeli mteri Selim Sultani gardaitsa. 1522 წელს შაჰ ისმაილი დაიძრა ქვემო ქართლში. აღჯაყალაში დაბანაკდა. სიმაგრეები ააგო და საქართველოზე თავდასასხმელად პლაცდარმი შექმნა. დავით მეფე მოლაპარაკებას შეეცადა. არ შაჰი დადგა უარზე, მაგრამ ერთი პირობით. დავითს მაჰმადიანობა უნდა მიეღო. ეს ფაქტიურად შაჰის მხრიდან მშვიდობაზე უარის თქმას ნიშნავდა, რადგან მან კარგად იცოდა, რომ დავითი რჯულს არ შეიცვლიდა. სანამ აღჯაყალაში პლაცდარმ ციხე სიმაგრეს აგებდა, შაჰ ისმაილმა შირვანის ბრძანებელს, შეიხ შაჰს მოახრევინა ქედი, რომელიც მანამდე არ ცნობდა მას. ახლა საქართველოს ჯერი იდგა. დავით მეფე ჯერ ლევან შეურიგდა და კახეთთან საზურები დაადგინა. ხალხი დახიზნა, ციხეები გაამაგა. Მესხებს და კახელებს დახმარებას თხო. ჩრდილო კავკასიიდან გადმოიყვანა მთიელები და საომრად გაემზადა. შაჰმა ეს კარგად იცოდა და დაიძრა. თელეთი 1522 წელი. ბრძოლის წინაღამე. Ხენით შეხვალ ტომში ბატონიშვილი. სანამ შეკაზმოვცი წყალში ჩააბა. თიდირბევა გველის დღეს. გარცევა. ეგონა ქართლელები მარტო ვიყავით ამში. რათა მარტო? Ალევან მეფემ რისტვი გაახლა ჩემთან. მადლობა გარჯისთვის. მაგრამ არ ამგონია შაჰმა ჩვენთან დგომა მოგიწონათ კახეთს. დროშებს არ გავშლით. აბჯერში კიდევ ვინ გაგვარჩევს ქართლელი ომობს თუ კახეთს. Efem gibrzana. Gamteni isas teletes wels. Şamnabadadan zamuadgetebs. Age? Karsevani şentan idgeba. Kaxelebtan ert. Sadroshoebs vin sheiqvas omshi. Me. Welze qizilbas rogorc ikneba galtara. Varsam. Ratsar unda gamiqirdes. Adgilidan fexi ar dazra etsude. Çem nişans da yagut. Telet izgashlilze tu omi gaçiyanurda din sisxla dagujdeba. Srapa tunda moutaut xizilbas xili. Et martalia magra. Shahiras gegmos.
ხო ცოტა ხანში მეწოდინე. არჩილი და სააკაძე მოხდებს. ათასი მესხი გიახლოთ ბატონიშვილო. უთხარი მოასვენონ მესხები. გამთენისას შავნაბადაზე დავდგებით. შიდა ქართლიდან გაისმის. ციხეები მზადყოფნაში. ხალხი გახიზნული. იმედია ციხეებზე არ მიდგება სახე ბატონიშვილო. ველზე ყიზილბაში სურდოებთან ომი. თბილისის დაცვას რა უბო თურა. შევიტყვევდი ამათ და ზემო ქართლის ხევებში სულ ქვით ჩავახოცინებდი. ხმლის მოქნევაც არ დამჭირდებოდა. არჩილი. Şahs, çaris polut nahevari ხავს გამოდან. დანარჩენი აღლუჯაზე უდგას. რა სხლართავს ნედო? იმას რომ როცა ჩვენ ამ ნახევარ ჯართან ომში მოვიქანცებით. შაჰი. დანარჩენ ნასვენ ძალას მოულოდნელად შემოიყვანეთ ბრძოლაში. ორნი არიან. რა დათვლის? გაგვიჭირდება. ამიტომაც შავნაბადადან ას სიტყვალი გამოისმინო არს. პირველ დაატაკებას როგორც იქნება გადავდეხა. მათ სურს ვაქცევინებ. მაგრამ როგორც კი ნასვენი ძალა მოუვათ. დაიწარე და გვერდიდან დაარყე. ინათებს საცა მამა. Şah İsmail'ma or nakatat gamoşo tavisi jar. Pirvel nakats, romelsats qarapils paspeti sardua. Kartvelebi Teletis velze shekhvne. Pitsxeli omis shemdeg zurgi aktsevnes da daedebne. Gaktseul qarapils qizilbashda meore nakati shemoxda Elias Begis sardobit. Gaktseulebit shemoabrna და უკვე კარგად მოკანცულ ქართველებს დაედო. პირველ ბრძოლა მოგებული ქართველები მეორე ბრძოლაში აღმოჩნდნენ. თანაც ყიზილბაშთა ახალი ტალღა ნასვენი იყო და ომი გაძნელდა. აქ ბრძოლის ბედი ქართლის ტახტის მემკვიდრე ლუარსა ბატონიშვილმა გადაწყვიტა. აი რა წერს მასზე ქართლის ცხოვრება. იქმნა ბრძოლა უძლიერეს უსასტიკესი და ფიცხელი. ხოლო იხილარა ლუარსა ზემან მეფისამან ძლიერება ყიზილბაშთა განვიდა სპითა თვისითა და ეკვეთა ძლიერად მარცხენით. განხეთქა რაზმი მათი, შევლო და მოსწყვიდნა მრავალნი, ხოლო ყიზილბაშნი იბრძოდნენ. ქართველებმა ყიზილბაშთა მეორე ტალღაც გადატეხეს და მტერს მიყვნენ. Şah İsmail'z
ეს შემთხვევაც გათვალისწინებული ჰქონდა და შაუბადგნიანი თურქმანები იაღლუჯას და ყავდა ჩასაფრებული. როცა დევნილი ყიზილბაშები და მდევნელი ქართველები იაღლუჯას გასცდნენ, ისმაილმა შაუბადგნიანები გამოუშვა და ზურგიდან დაარტყა ქართველებს. მთელი დღე ნაომარი და იარაღ შემომტრეული ქართველები დაიფანტა. ლუარსა ბატონიშვილმა მტყვარი გადაცურა და ყარაიაზე გავიდა დღევანდელ გარდაბანთან. ალბათ იქ მიხვდა ეს მეომარი ბაგრატიონი, რომ ველზე ყიზილბაშებთან ომი არ ღირდა. შაჰ ისმაილმა თბილისი აიღო, გაძარცვა, ხალხი დაატყვევა და ციხეში ყიზილბაშური გარნიზონი ჩააბენა. ბატიანი გადმოგვცემს, ხიდის ყურეში მეჩეთი წააშენა. ბილისის აოხრებიდან რამდენიმე დღის შემდეგ წემსებს მტკვრისგან გამორიყული სიონის ღვთისმშობლის ხატი უპოვიათ და ლევან კახთამებისთვის მიურთმევენ. Thank you.